მოგეს თამამები ყველა ჩემო მეგობრებო ვიდეო ლესონზე მე ვარ მიშო და დღეს მე გასწავლი თუ როგორ უნდა მოვაგვაროთ აუდიო სპიკერის პრობლემა როცა ის არ ერთვება აი გაჩვენებთ ახალე ფოტოზე როცა ჩართავთ თქვენ აუდიო სპიკერს გინდა თქვენ ამატება ან დაწევა და გდებთ ასეთ რაღაცას რომ აუდიო დრაივერი არ არის დაყენებული არადაც ნამდვილად თქვენ ეს ყველაფერი დააყენეთ პირველ რიგში ამისათვის ჩვენ უნდა შევიდეთ სტარტში შემდეგ კონტროლ პანელში შემდეგ system and security შემდეგ უნდა გადავიდეთ administrator tools ამის შემდეგ უნდა მოვძებნოთ graph services ჩემო მეგობრებო და აქ მოვძებნოთ Windows Audio. როგორც ხედავთ, Windows Audio-ს ვიპოვით, აი ამ გრაფაში უნდა მონიშნოთ automatic და უნდა დააწვეთ starts. Ну, ამ შემთხვევაში ჩემთან ჩართულია. ხოლო თუ არ იქნება ჩართული, იქნება ანთებული starts და გათიშული იქნება stop-ი, ჩემო მეგობრებო. აა, ასე ვთქვათ, ამ მომენტში ჩემთან ჩართულია და starts-ია გათიშული და stop-ი არის ნაჩვენები. ანუ თუ დააწვები stops, ჩემთან ხმა გაითიშება. შემდეგ უნდა დააჭიროთ უბრალოდ replace, okay-ს და ამის შემდეგ ამოქმედება თქვენი, ესე ვთქვათ, speaker-ი თავისუფლად. დღეისათვის კი სულ ეს იყო. თუ რაიმე შეკითხვა გაგიშთათ, დაწერეთ კომენტარებში ან მომწერეთ Skype-ში. Mishu 1027. ასევე არსებობს სხვადასხვა სახის პრობლემები, რომელიც უკავშირდება speaker-ებს და ამას უკვე მოგვიანებით გასწავლეთ სხვა ვიდეო გაკვეთილებში, ჩემო მეგობრებო. დღეისათვის კი სულ ეს იყო. ძალიან დიდი მადლობა ყურადღებისთვის კიდევ ერთხელ.